გამარჯობა. გამარჯობა. წეღან გვქონდა დისკუსია გამარჯობათი დავიწყე, ხა წავშალე, მაგრამ არ არის სწორეო და. ხო, გამარჯობა. და რატო თ მრავლობითი არ არის? წინა ვლოგში მეც ვიძახი გამარჯობათ, მაგრამ თ არ არის საჭირო, ნუ მარტო გამარჯობა. და რატო თ-თი მე მგონა მრავლობით. არა, გრამატიკულად ეგრე არის სწორი. გამარჯობა, ხო და გამარჯობა მეგობრებო. და თ როდის იძახი გამარჯობათ? არ ვიძახით არასოდეს. არასდროს? ანუ მე რო ხალხი მწერს გამარჯობათ. არასწორია მერე უნდა მე ხო შენ ის ვარ რა ქვია ასისტენტი. ხო, გასაგებია. უნდა მითხრა ხოლმე. ხო და მადლობთ არა, ხო? მადლობა. ოკეი, ხო. კარგი, ესე იგი ჩვენ გვაქვს დღეს ახალი შაბათის ვლოგი. ხო, შაბათის ვლოგი. ვემზადებით, მივდივართ დორდრეხტში. დედიკო სადაც ცხოვრობს. თან არ ვართ ნამყოფები. მე კაი ხანია ვარ ნამყოფი და ნანუკა კაი. დორდრეხტში ვარ ნამყოფი, უბრალოდ ცენტრში არ ვარ ნამყოფი. ხო, როდის? ცირასთან რომ მივდივართ ხოლმე, აბა გადავფრინდები? არა, არ, დორდრეხტის დაბლა უნდა ჩახვიდე. არა, არ პაპენდრეხტში. პაპენდრეხტში ცხოვრობს ცირა, ხო. ხო. მოკლედ, ნანუკა გამოიყურება ესე, უკან ესე. ნახე? ია. მე კიდე ესე. მე ვერ ვიმავშვები ჩემ თავს და დამიჭერდი. მე მეხლავე. აი მე ბოდიშით კულულებს იკეთებს. მე ესე. Outfit check. ზალამაზი ხარ. ხო და ჩემი რძალია. ჩემი მეუღლე, ხო? ქმარია თუ მეუღლე, სულ ერთია. სოფო, შენ როგორც გინდა ისე ილაპარაკე. ხო, ჩემი ქმარი მოკლედ აკეთებს ტიღიმუხუ ტერამისუს. Mag ik kijken, lieverd? Mag ik komen? ნახე, ჩემი შეფი, ჩემი სიცოცხლე. ხო და ეხლა უნდა მივიღოთ ეს თერამისუ თუ როგორ არა, ვიკვებოთ, დავაგემოვნოთ. ნო, ნო. დავაგემოვნებთ. მერე გეტყვით ეს ბიჭი ოჯახში ზეშვები იყო თუ არა. თან იმას რომ მალა უკან. ვინ არის? ვინ არის? უცხო პლანეტელი. მოკლედ დავაგემოვნებთ და ჩაქრთავთ. მოკლედ ჩვენ გვჭირს ესეთი რამ. გვაქვს ხოლმე პერიოდები, რომ ესე რაღაცას აი ესე იდიოტებივით ამოვიჩემებთ და ერთი კვირა, ორი კვირა, სამი კვირა ვჭამთ და გვგონია რომ ყველაზე გემრიელია. ეს არის ეხლა ტირამისუ ამოვიჩემეთ და ეხლა უნდა გავსინჯოთ მოკლედ. ნუ ვიზუალურად ძალიან კარგად გამოიყურება. ხროუთო ხო? დიდი ლუკვა. გაგიმარჯოს. აი ძალიან გემრიელია. კარგია მართლა. პასტანინი ჯობია. სერიოზულად. ბრავო, ბრავო, ბრავო. აი super goed. ძალიან გემრიელი. Nee, wil jij? მე ძალიან მომეწონა. მართლა ძალიან გემრიელია. ხუმრობის გარეშე. გავაკეთეთ, ესე ძალიან გემრიელი იყო. დღეს ტერამისუ. ახლოს ტერამისუს აქვს 10-დან 10, მართლა ძალიან გემრიელია. სუპერ, სუპერ ლეკერ. როგორც იქნა? ხო, გავემზადეთ. გავეწიწკნეთ. ხო. ანუ უკვე ანუ იდეაში მივდიოდით 11 საათზე. ხო. იყო ავსპრაკი. ხო. და ავსპრაკის ავსპრაკ. ავსპრაკის ავსპრაკ, მაგრამ სარცხი იყო გასაფენი. და ხო. და კიდე რა? სანამ შენ იჭყუმპალავე, სანამ არიანამ დაიძინა ჭამა, გაიღვიზა, გავემზადეთ, სარეცხი გავფინეთ ხო. და ღავდა უკვე. და ეხლა მართლა მივდივართ. მოდის, მოდის, მოდის. მოკლედ მოვედი დედიკოსთან და ეხლა გადმოდივარ. ცირა პიკაპ? ცირა პიკაპ, ეხლა მივიდივართ დორდრეხტში. ხო, მე ვიცვლი ადგილს. ვახო გადმოდი. ეს უკან ჩადენი, აბა. გამარჯობა, თქვენი გაცნობა შეიძლება. So I'm filming for YouTube and she's filming. You can follow us on TikTok. And that's the Georgian version of რა დაგავიწყდა მითხარი? მანქანის ჩაკეტვა. ხო. So we arrived in Dordrecht. ნახე რა ძველია. მილო is very crazy girl. Yes. So წავედით ეხლა ცენტრში. ანუ იდეაში უნდა წამოსულიყავით დილის 12 საათზე და ეხლა არის უკვე 5 საათი, ხო? თუ 4? ეხლა 4-ის 5-ის 5-ის წუთებია და უკვე ღამდება. ხო და ძალიან ლამაზი ბუტიკებია, ძალიან ლამაზი კაფეებია. ეს ერთ შეხედვით ძალიან საყვარელია. ეხლა სად მივდივართ? არ ვიცი, აი ვნახოთ აბა, სად მე ყავა დავლიოთ მე. კაპუჩინო? მახ კაპუჩინო ვაშებლებთ? Yes, please. წავიდეთ. ჩამოსული დაახლოებით. ვაიმე 5 წუთში მე და სოფო, რა თქმა უნდა, ორმა მანიაკმა ვიყიდეთ რაღაც ჟაკეტები. რაღაც ფრანგულ ბუტიკში. ხო და ბახო გაიქცა. თქვენიერები არ მაქვს. მე და ჩემო ტიმი ხო არ მინდა თქვენთანო. ხო და ზოგადად ვერ ხვდებიან რომ თავი დაგვანებონ. არც გვეშვებიან და მოდიან და ცოტა ნერვები გვიშლიან. ნერვები გვიშლება. ხო და ეხლა კიდე სადმე წავბუდილდებით და გაჩვენებთ, რასაც გავაკეთებთ მოკლედ. ხო, ესე იგი, კი. ხო? ძალიან ლამაზია, ხო? კი, ძალიან. ძალიან მომწონს. ულამაზესი, აქ ნახე. კი. წავედით, ეხლა კაფე უნდა ვიპოვოთ. წეღან კინაღამ წავიქე, ესე კისერი მოვიტეხე და ჩემმა ძმამ მეტის ღირსი ხარო. ცოტა იქ არის ეკლესია და იქ არის ისი. კიდევ არის და ხიდი წამა. ანუ ეს არ ვიცი რამდენად ჩანს, მაგრამ ეს სახლი არის ძალიან გადმოხრილი და არის შავი და რატო? იცით რატო? ადრე ჰოლანდიაში, ხო? როცა შავად ფერავდნენ სახლს, ღებავდნენ, ფერავდნენ არა. ეგ ნიშნავდა, რომ კაცი ან ქალი მეუღლე თუ რა გარდაიცვალა. მოკვდა, ხო? და მაგიტო იყო ეგრე. და მე მგონი ბავშვმა გაიღვიძა და უნდა დავიჩქაროთ. ოკეი. დათუნიებში. სად მივდივართ? ვერ გავიგე. დათუნიებში, de ბიერე, ჰოლანდიურად არის დათუნიები. და უნდა დავლიოთ ჩინო. ყავუჩინო? ია. ყავუჩინო ღამის გასატრიალებელი შესასვლელია. ძალიან ლამაზია სხვათა შორის. Echt lekker. გაბრკოლება? მოდი, მოდი, ჩემი კარურო. მაგას ჩაყრი, მერე კაი ხანი ძვინ. მოკლედ. ხო და ამათ დაავრეკე. გამიღეთ ქართულად თბილისურად. შევედით და მალე წავალთ მოდით, მალე. ერთ საათი გვაქვს მოკლედ დრო. აუ ძალიან კაი სუნია. ძალიან გემრიელია. ზემოთ თუ ქვემოთ? მაღლა? კალიასკა აქო. ოკეი. მოკლედ აქ აღმოვაჩინეთ რაღაცა. ნახეთ, აქ ხო არის რესტორანი. ხო და აი აქ გვერდზე არის შესასვლელი და ვიღაცა ცხოვრობს და ესე მაღლა ადიხარ. სახლია და ის ვიღაცა ესე რესტორანში იყურება. ეს ჩვენი პიცებიც მოვიდა. ეს რა ქვია? და სულ იტალიური საღამოები გვაქვს. მოკლედ ჩვენ ვივახშმეთ. ჩვენი ვახშამი და დორდრეხტში გასეირნება მთავრდება. ხო. და ეხლა მივდივართ უკვე ჰააგაში. არა, მცირეს მივდივართ, იმიტომ რომ არიანას უნდა ვაჭამო. გოგო მოიტყუე რაღაცა. მე ცოტა დასმული ვარ. ხო. ძალიან მომეკიდა ღვინო და გრიკი. და მოკლედ, საერთო ჯამში ძალიან კარგი. უკაცრავად, რა საცობია. მოგატყუოთ, მოკლედ, გემშვიდობებით და შემდეგ ვლოგში შევხვდებით. ანუ ვლოგი კი დავამთავრეთ, მაგრამ ხურდა გაქვს? მგონი ლაიფი არ არის, მე მგონი რადიოა ჩართული. ხურდა გაქვს ნაჩო? ხურდა მაქვს. ამოიგე? მოდი ორი მინუტი შო. აი აქ ნახე როგორ არის, ნახე. ანუ ორსში რატო ანთლებ? არა, ერთად ერთად იმას. შენც კი. ჩვენ ერთად, ხო. აი და ფულს მე ვიხდი? ხო. ოკეი. ხურდები.